საყვარვარ ადამიანებს. მოვიქცევი ისე, როგორც ბედნიერი ადამიანები იქცევიან და მეც ვიგრძნობ თავს ბედნიერად. ეს არჩეულები ვითხება ერთ-ერთი დიდი ადამიანის, დიდი ქართველის, დიდი მოღვაწის ბატონო თარგულიშაობის დაბადების 50 წელთან დაკავშირებით. მე ჯერამდე ვარაგავს ყველა განსაკუთრებულ მოღვაწეს ვიმოგებენ და ზედა მომენტში შეუვით ამ ჩვენს მსვლელობას. 200 წელს მოგვაწევთ მე, შემდეგ მოვისმენთ პატრიარქის მილოცვას, მე ნახავთ ფილმს და შემდეგ გავაგრძელებ ცნობას, როგორც ეს არის განსხვავებული. ეს საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიისათვის და ზოგადად საზოგადოებისათვის მნიშვნელოვანი დღეა. ჩვენ აღვნიშნავთ აკადემიკოსთა ბუნუშაურის დაბადებიდან 95 წლის თავს. ყველასათვის ცნობილია, თუ რა დიდი საერთაშორისო მნიშვნელობის შეიტანა პატრონმა უთანა ზოგადი მედიცინის და სახელდოგ ორთოპედიისა და ტრავმატოლოგიის განვითარებაში. მისი ვაზი გახდა არა მხოლოდ წმინდა სამეცნიერო მოღვაწეობა, არამედ ის იყო სამედიცინო მეცნიერების და პრაქტიკის დიდი ორგანიზატორი. სწორედ მან შექმნა საქართველოში ორთოპედთა და ტრავმატოლოგთა მსოფლიო მნიშვნელობის სკოლა. მის მიერ შექმნილმა ჟურნალების ახალმა ფორმებმა და აპარატებმა ხარისხობრივი და ეტაპობრივი ცვლილებები შეიტანა ამ ფარგის განვითარებაში მსოფლიოს მასშტაბით. როგორც ცნობილია, შეერთებული შტატების პრეზიდენტის რუზველტის მეუღლის ქალბატონ ელეონორა რუზველტის თაოსნობით მისმა საქველმოქმედო ფონდმა სწორედ ოთარ ბუნუშაურის მიერ კონსტრუირებული აპარატის 150,000 ეგზემპლარი შეიძინა. იმ დროს წარმოიდგინა. ბატონი ოთარი იყო არამარტო დიდი მეცნიერი, დიდი საზოგადო მოღვაწე. იგი იყო საბჭოთა კავშირის და საქართველოს უმაღლესი საბჭოს არაერთი მოწვევის დეპუტატი, საბჭოთა კავშირის უმაღლესი საბჭოს ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე. იგი დიდი ხნის განმავლობაში იყო საბჭოთა ტრავმატოლოგიისა და ორთოპედიის ცენტრალური სამეცნიერო ინსტიტუტის ერთ-ერთი ხელმძღვანელი, თბილისის სახელმწიფო სამედიცინო ინსტიტუტის რექტორი, თბილისის ტრავმატოლოგიის და ორთოპედიის სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტის დამაარსებელი და უცვლელი ხელმძღვანელი და ამავე დროს თბილისის სახელმწიფო სამედიცინო ინსტიტუტის ორთოპედიის, ტრავმატოლოგიის და საველენ ქირურგიის კათედრის დამაარსებელი და ასევე მისი უცვლელი ხელმძღვანელი. ბატონი ოთარი განეკუთვნება საქართველოს აკადემიის წევრთა იმ მცირე რიცხოვან ჯგუფს, რომელსაც მინიჭებული ჰქონდა ლენინური და ორენსის სახელმწიფო პრემია და მრავალი სხვა ჯილდო. ბატონი ოთარი იყო თავისი ქვეყნის ქურვალე პატრიოტი. ყველასათვის ცნობილია მისი როლი 9 აპრილის მოვლენებთან დაკავშირებით. იგი კაცურად და ვაჟკაცურად დედოფალ გვერდს ახლა კი ნება მომეცით, ჯერ მომისმინოთ პატრიარქის პირადი მილოცვა პატრონ ოთარისათვის, რომელსაც აგვიკითხავს მამა დეკანოზი ვიძინა გურია. მოგესალმებით. ჩემთვის უდიდესი პატივია დიდებული კრებულის წინაშე წაკითხო სულიერ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის სიტყვა. 90 წელი გავიდა დიდი ქირურგისა და საზოგადო მოღვაწის ბატონ ოთარ უდუშაურის დაბადებიდან. მან უდიდესი წვლილი შეიტანა ქართული ტრავმატოლოგიური და ორთოპედიული სკოლის ჩამოყალიბებასთან და განვითარებაში და დასაბამი დაუდო მრავალ ახალ მეთოდს ამ მიმართულებით. ასევე უმნიშვნელოვანესი ერთი ცხოვრების პერიოდი, რომელიც ბატონმა ოთარმა ახალგაზრდა მედიკოსთა და თაობების აღზრდას მოახმარა. აღვალეთ ლოცვებს მისი მკვდარი სულისათვის, რათა უფალმა სავანესა მართალფასა დააწესო ძიგი, ხოლო მის ახლობლებს მიანიწოს მშვიდობა და კეთილდღეობა.
მინდა დაავლოცო საქართველოს მეცნიერებათა აკადემია. ყველა ის ადამიანი, ის ერთგულად ემსახურება როგორც სამედიცინო დარგს, ისე ზოგადად მეცნიერების განვითარებას ჩვენ ქვეყანაში. ილია მეორე, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი. 15 მაისი 2015 წელი. ჩემი მოხსენება საქართველოს უახლესი ისტორიის იმ ყველაზე ტრაგიკული დღის გასაღებით მინდა დავიწყო, რომელმაც უკუღმა დაადრიალა ჩვენი გერბის ბედის ფორმალი. 1991 წლის 8 დეკემბერს რუსთაველზემ მათაშორის დაპირისპირებამ აპოთეოზს მიაღწია და პირველი თვეაც გავარდა. ამჟამად თავმჯდომარე დასა აკადემიკოს ოთარ გუგუშაობს. მაგრამ მისთვის სასოწარკვეთა და უმოქმედობა აბსოლუტურად მიუღებელი იყო. მან მაშინვე გადაწყვიტა თბილისში დაბრუნება. არ ვიცით, რას ფიქრობდა და ის იმედი ჰქონდა ბატონ ოთარს, მაგრამ სამურამიდან თბილისისკენ მომავალ საბედისერო შეიძლება ითქვას საკრალურ გზაზე საქართველოს ძველდერა ქალაქთან კიდევ ერთი დიდი მამულიშვილი აღესრულა. თანამედროვეთა თქმით არ, მაგრამ თანამემამულეთა უგუნურებით და სამშობლოზე თავზამთარი მეგობრებით გურგასელი. ყველა, ვინც ბატონ ოთარს იცნობდა, ვისაც ერთგერმანის მანია მასთან თუნდაც ხანმოკლე ურთიერთობის ბედნიერება დამეთანხმება, რომელიც არ იყო შემთხვევითი ამბავი. ეს არ შეიძლება ყოფილიყო შემთხვევითი, რადგან ამ დიდებულ ასასრულს წინ უძღვოდა ცხოვრება, რომლის მსგავსის მხოლოდ ერთეულთა გამორჩეულთა პრედეგა. ცხოვრება, რომლის ერთი წამით არ ყოფილა არაქართული, რომლის არც ერთ დღეს არ ჩაულია ქვეყანაზე და ადამიანებზე ფიქრისა და ზრუნვის გარეშე. აკადემიკოსი ოთარ მასხიტაძე გუგუშაველი დაიბადა 1825 წლის 17 მაისს დაბა ყაზბეგში, ოჯახში, რომელსაც ოდითგან მოზრდამდა მაღალი ზნეობა, ბუნებრივი კეთილშობილება, ვაჟკაცობა და შეუმჩნეველი სული. გუგუშაველმა დიდი გვარის წარმომადგენლები ყოველთვის მიდნენ ქვევრში საზოგადოებრივ აზრს, იყვნენ სუსტად და უკმაყოფილო განკითხავნი, სიმართლის გომარი და ეროვნული თვითშეგნების მატარებელი. აქედან გამომდინარე, გასაგები არ უნდა იყოს, რომ ხალხურ ოთარში ადრეჟანდე გამოვლინდა ის დიდებული თვისებები, რომელსაც სიკვდილის სიცოცხლის განმავლობაში ხიბლავდა და აღფრთოვანებდა გარშემოყო. შრომისმოყვარეობა, გამორჩეული ნიჭი, ვაჟკაცობა და ზნეკერძება. ოთარ გუგუშაველმა 1959 წელს დაამთავრა ყაზბეგის საშუალო სკოლა, ხოლო 59 წელს სრულიად რუსეთის სახელმწიფო სამედიცინო ინსტიტუტი და სრულიად ახალგაზრდა სამი წელი იმუშავა დამოუკიდებლად სრულიად რუსეთის არდოვის რაიონის საავადმყოფო პოლიკლინიკის გაერთიანების მთავარ ექიმად და ქირურგად. 1952 წელს ოთარ გუგუშაველი კონკურსით ჩაირიცხა კარაგოსკოვის ტრავმატოლოგიისა და ორთოპედიის ცენტრალურ ინსტიტუტის ასპირანტურაში. ნატელი გონები საოცარი შრომისმოყვარეობის, ქირურგის განსაკუთრებული თანდაყოლილი ნიჭისა და მაღალი ზნეობის გამო იგი სულ მალე გახდა ციტოს მაშინდელი დირექტორის, ტრავმატოლოგიისა და ორთოპედიის გამოჩენილი ორგანიზატორის, აკადემიკოს ნიკოლ პრიოროვის უპირველესი მოწაფე დარჩეული. გულშემატკივრული პატივისცემა და სიყვარული მოიპოვა ინსტიტუტის თანამშრომელთა შორის. ბატონი ასრულებდა ყველაფერს. დაუღალავად მუშაობდა საოპერაციოში, სადაც ხვეწდა ვირტუოზურ სიმაღლემდე აღდგა თავისი ოპერატორული ხელოვნება. აქტიურად მონაწილეობდა ინსტიტუტის სამეცნიერო და საორგანიზაციო საქმიანობაში, რაც მთავარია გამუდმებით ფიქრობდა და მუშაობდა მისი მოღვაწეობის ერთ-ერთ უმთავრეს მიღწევაზე, კონგრესიულ დისტრაქციულ აპარატზე, რომლის დაბადების ოფიციალურ თარიღად 1955 წელი იქნება, თუმცა ასპირანტობა მუშაობს იგი უკვე 1953 წელს ჰქონდა შექმნილი და კლინიკური დანებისთვის გამზადებული. კურნალობის კონგრესიულ დისტრაქციული მეთოდის დანერგვა ნამდვილი გარღვევა იყო ტრავმატოლოგიასა და ორთოპედიაში. გუგუშაველის აპარატი გახდა ყველაზე მარტივი, ნაკლებ ინვაზიური, ეფექტური და ეფექტიანი კურნალობის მეთოდი ნულოვანი ძვლების გაურთულებელი მოტეხილობების დროს. იგი შეუცვლელი იყო ძვლების და ძვლების ღია მოტეხილობების სამკურნალოდ, განსაკუთრებით რბილი ქსოვილების ფართო დაზიანებისა და დიდი დეფექტების არსებობისას. შეუფასებელი იყო კონგრესიულ დისტრაქციული მეთოდის გამოყენების შედეგები ძვლოვანი ძვლების შეუფორცებელი მოტეხილობებისა და ყალბის აქტივების კურნალობაში. განსაკუთრებით ოთარ გუგუშაველის მიერ მოწოდებული ზოა ძვლისაზრდელას უფეში დეკორტიკაციის მეთოდთან კომბინაციაში. არნახული შედეგები იყო მიქსეული პოსტტრავმული ოსტეომიელიტების კურნალობაში. აღმოჩნდა, რომ მოტეხილობის არეში ჩამოდებულ პათოლოგიურ მიკრობებს ისე არაფრის ეშინიათ,
როგორც კომპრესული დისტრაქციული აპარატის გამოყენებით მიქცეული ფრაგმენტების სტაბილური ფიქსაციისა და ინტერფრაგმენტური კომპრესიისა. ის დროსაც ანტიბაქტერიული თერაპიის ეფექტურობას განუზომლად იზრდება. დაავადება, რომლის დროსაც პაციენტები აბსოლუტურ უმრავლეს შემთხვევაში რმა სამუშაოს მიმართებით ან კიდურის ამპუტაციისთვის იყვნენ განსაზღვრული, განკურნებადი გახდა. თანდათან გამოიკვეთა კომპრესიული დისტრაქციული ოსტეოსინთეზის კიდევ ერთი ფენომენალური ეფექტი. ადამიანის ორგანიზმის ყველაზე მკვრივი და ურჩი, რომელიც ზვარის საოცრად პლასტიური და დამკვრივი აღმოჩნდა კომპრესიული დისტრაქციული მეთოდის გამოყენების პირობებში. ამას შესაძლებელი გახადა ძვლების პრაქტიკულად ყველა ტიპის დეფორმაციის კორექცია და ძვლების დაგრძელება მანამდე წარმოუდგენელი მასშტაბით. შეიძლება დამეჯითებით ითქვას, რომ მკურნალობის კომპრესიულ დისტრაქციულ მეთოდში რეალიზებული და შეცვლილი იყო ის ოთხი ძირითადი კონცეფცია, რომელსაც დღეს აპარატის შექმნიდან ფაქტობრივად 60 წლის შემდეგ ეკნობა თანამედროვე ტრავმატოლოგია. მცირე ინვაზიურობა, ტექნოლოგიის ელასტიური ფიქსაცია, სტაბილური ფუნქციური ოსტეოსინთეზი და ბიოლოგიური ოსტეოსინთეზი. გერმანული გადასახადიდან, თუ არა გენიალურ მიგნებასა და ანჟეტა სხვას ვერაფერს უწოდებ კომპრესიულ დისტრაქციული ოსტეოსინთეზის შექმნას. დღესაც კომპრესიული დისტრაქციული მეთოდი მსოფლიოში არათუ წამყვან, არამედ ერთადერთ ეფექტურ მეთოდად ირჩევა ნუ დასაგრძელებლად და ბოლო საშუალებლად და იმედად ინფექციით და დიდი ქსოვილების ფაქტორ დაზიანებით გართულებულ მოტეხილობათა მკურნალობაში. უდუშავლის აპარატი და კომპრესიული დისტრაქციული ოსტეოსინთეზი მალევე ფართოდ დაინერგა რამართველ ტრავმატოლოგიისა და ორთოპედიის ცენტრალურ ინსტიტუტში, არამედ საბჭოთა კავშირის ყველა წამყვან კლინიკაში, ხოლო მისი ავტორი უაღრესად პოპულარული და ავტორიტეტული პიროვნება გახდა. მოვიდა საერთაშორისო აღიარებაში, მისი ინიციატივასაც ხელი შეუწყო ეგარად არასამეცნიერო შემთხვევა. 1958 წელს საბჭოთა კავშირში ზურად ჩამოვიდა ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი პრეზიდენტის ფრანკლინ დელანო რუზველტის პირველი ეროვნულად უწოდა. თქვენ ფილმიდან ნულად ნახეთ, რომ დაინტერესება ძალიან დიდი იყო პროფესორ გურიელიშვილის, რომელიც ახლა ელეონორა რუზველტს ლაბორატორიის აპარატების შეძენისა, მაგრამ აქ ხაზი მინდა გაუსვა ერთ რამას, მაგარ გადაგვით, უბრალოდ როცა ეს ინტერესი წარმოიშვა, ამან ძალიან შეაშფოთა საბჭოთა ბიუროკრატია და განდაცვის ფუნქციონერები. რადგან აღმოჩნდა, რომ საბჭოთა ბიუროკრატიის წყალობით რამდენიმე წლის წინ შექმნილ და საპატენტო ორგანიზაციაში გაგზავნილ გამოგონებაზე ჯერ კიდევ არ იყო გაცემული საავტორო მოწმობა. ამიტომ სასწრაფოდ წესი გახდა საჭირო უდუშავლის აპარატის დაპატენტება, თუმცა მისი შექმნის გადაწყვეტა შეეწერა 55 და არა 53 წელი იარული. ამასობაში ბატონ ნიუტარის კლინიკური და სამეცნიერო მიღწევები თავისთავად დაისახა მის კარიერულ წინსვლაში. როგორც ფილმიდან შეიძლება 57 წელს მან წარმატებით დაისვა საკანდიდატო, ხოლო 1965 წელს საბაქტორო დისერტაცია, 67 წელს მიენიჭა პროფესორის წოდება. მანამდე კი 1960 წელს მას სრულიად ახალგაზრდა 35 წლისას შააბარეს ტრავმატოლოგიისა და ორთოპედიის ცენტრალური ინსტიტუტის ყველაზე რთული და ჭალებში დაუფასებელი განყოფილების რამის შემდგომი აგენტი ქირურგიის კლინიკის ხელმძღვანელობა. ამას პარალელზე მარევე კიდევ უფრო გავწვიდა ოთარ უდუშავლის დიდი ნიჭი, საოცარი ქირურგიული ოსტატობა და შემოქმედებითი უნარი, კრეატიულობა, როგორც ახლანდობა. ამ უნიკალურ კლინიკაში მთელი საბჭოთა კავშირიდან და საზღვარგარეთიდან, მათ შორის დასავლეთ სამყაროდან, თავს იყრიდნენ ყველაზე რთული, უკვე მრავალჯერ უშედეგოდ ნამკურნალები, პრაქტიკულად იმედ დაკარგული პაციენტები და ბატონ ნიუტარი თავის გუნდთან ერთად სასწაულებს ახდენდა. ჯანმრთელობა და სიცოცხლის ხარის უბრუნებდა მათ. ოთარ უდუშავლი 10 წლის განმავლობაში ხელმძღვანელობდა აღნიშნულ კლინიკურ განყოფილებას და შეიძლება უკვე უგანოდ ითქვას, რომ ნამდვილ საერთაშორისო ბრენდად ციტოს და საერთოდ მთელი საბჭოთა ტრავმატოლოგიისა და ორთოპედიის საფირმო ნიშნად აქცია იგი. ბატონ ნიუტარის უსაზრო და უთქელი ავტორიტეტის თანადასწრებლად გამოდგება კიდევ ერთი ფაქტი, რომლის შესახებაც ცოტა ვინმე თუ იცის საქართველოში. მოსკოვიდან დამოსვლის შემდეგ, მრავალ წლის შემდეგ, 1991 წლის ნოემბერში, აკადემიკოსმა ოთარ უდუშავლმა მიიღო რუსეთის მთავრობის ოფიციალური შეთავაზება, უგროსწორად თხოვნა სათავეში ჩადგომა და მოსკოვის ტრავმატოლოგიისა და ორთოპედიის ცენტრალურ ინსტიტუტს, როგორც გენერალური დირექტორი. რაზეც ბატონმა ოთარმა რა თქმა უნდა უარი განაცხადა.
უდიდესი ავტორიტეტის გარდა გამორჩეული პიროვნული თვისებების, მაღალი ზნეობისა და ბუნებრივი კეთილშობილების გამო, ბატონმა ოთარმა საოცარი ციფრული დამსახურება ციტოსთან მშობელთა შორის. მას პატივს ემდნენ და მასთან მეგობრობა ეამაყებოდა მასზე უქმნის კოლეგებს, პრაქტიკულად იმ დროის ყორიფერებს. აღმერთებდნენ მოწაფეები და ეთაყვანებოდა საშუალო დაბალი მედპერსონალის უკვლევი ყველა წარმომადგენელი. უკვლევის შემდეგ, როდესაც ბატონი ოთარი კარგახმის დაბრუნებული იყო სამშობლოში, ამ საყოველთაო სიყვარულსა და პატივისცემის ნაკობ შენს მისი ახალგაზრდა მოწაფეების მიმდით. როდესაც ციკლში სამეცნიერო მივლინები ჩანს პარალელებაზე ჩასვლული, ინსტიტუტის ყველა თანამშრომლისაგან ისეთ გულწრფელ სიტყვასა და ყურადღებას ვგრძნობი, ყველაგზა ისეთ ჰქონდა გაცილი, თითქოს რაიმე პირადი დამსახურება ჰქონდა ახალგაზრდის წინაშე. ეს იყო ჩვენი დიდი სიამაყე საგანის და მორალური კრედიტიც, რადგან კარგად გვესმოდა, რომ ასეთი დამოკიდებულება მხოლოდ და მხოლოდ ბატონი ოთარის მოწაფეობისთვის გაცემული ავანსი იყო, რომელსაც დაუკალა შრომით და მეკეთილობის ჯილდოა გადაღება. ფირად ვიფიქრია, დაიყო მიზეზი იმ საყოველთაო სიყვარულისა, რომელსაც გარემოსული იყო ბატონი ოთარი, რატომ თვლიდნენ ადამიანები მასთან ურთიერთობას და მის გვერდით დგომას ნამდვილ ბედნიერებად. ფიქრობ, ამის მიზეზი ბატონი ოთარის გასაოცარი ადამიანური ქარიზმა იყო. ეს არ იყო ქარიზმა პირველადი გაგები, დამკვირვებელი და დამონებელი, არა. ეს იყო ქარიზმა უნიჭიერესი ადამიანისა, ვისაც მისი ნიჭის დანახვა, დაფასება და დახარისება სულიერ მოთხოვნილება ცხოვრების წესად ჰქონდა. ეს იყო ქარიზმა თავისი მოღვაწეობის ასპარეზზე უდიდესი მწვერვალების დამტყობი კაცისა, რომელიც იმავდროულად განსაკუთრებით ადვილად მისაწვდომი იყო, როგორც პიროვნება, ან თუნდაც როგორც გერმანელი. ეს იყო ქარიზმა დასავით ისა და ბავშვი გულშვილი ადამიანისა. ეს იყო ქარიზმა უზნეობისა და ამპარტამენტის მიმართ მრისხანე და შეურიგებელი და შესწომისა და ადამიანური სისუსტის მიმართ ლობიერ და მიმდევრები პიროვნებისა. ეს იყო ქარიზმა ადამიანისა, ვისაც ვინც საკუთარ დაცვა და განცდებს რომ აღმალავდა, რათა გარშემოყოფნიან შეეწუხებინა, მაგრამ გულშველად ითავისებდა სხვათა შეჯიბრებასა და ვარანს. ეს იყო ქარიზმა დიდი მენტორისა, ვისგანაც უსაწყლოდ ბევრი სწავლა შეიძლებოდა და ვისაც არასდროს ენანებოდა დრო და ენერგია სწავლებისათვის, ვისაც არასდროს ეშინოდა თავისი მოსწავლეებისთვის ხეზე ცოცხლა ესწავლებინა. პირადა დინა დღევანდელი გადასახედიდან სრულიად გულწრფელად იოტის ოდენი აღფარისებების გარეშე შემდგა განმაცხადა, რომ ის 15 წელი, რომელიც ბატონი ოთარის გვერდით გავატარა როგორც მისმა მოწაფემ და შეძლებით დაკარა როგორც თანამებრძოლმა, სამოციანი წლების ბოლოს მოახლოვდა ბატონი ოთარის ცხოვრებისა და მოღვაწეობის ახალი ეტაპის დასაწყისი. ამ მომენტისთვის ოთარ გუდუშავის თავის პროფესიაში და პრობლემი ჰქონდა ყველა მჯვარად. იყო ციტოს საბჭოთა კავშირში ტრავმატოლოგისა და ორთოპედის უმთავრესი დაწესებულების წამყვანი კლინიკის ხელმძღვანელი, სამგებლოდან ნომერ პირველი ოპერატორის რეპუტაციით, რომლისთვისაც არ არსებობდა რაიმე საიდუმლო ზვალსახსრთა ქირურგიაში. ერთნაირი ვირტუოზობით ასრულებდა როგორც სტრუქტურას ორგანოშემოქმედ ონკოქირურგიულ ოპერაციებს, ისე მნატიფეს შარევებს მტევნის უფლებსა და კესებზე. იყო ტრავმატოლოგიისა და ორთოპედიის სფეროში ყველაზე დიდი მიღწევის შემოქმედი და საერთაშორისო დარგებული სპეციალისტი. იმ დროის საქართველოში ოთარ გუდუშავირი და ლეგენდარულ ამის მითოლოგიურ პიროვნებად ფიგურად იყო ქცეული. მასზე აქტუალურად საუბრობდნენ სამედიცინო წრეებში, აღმერთებდნენ მოსკოვიდან დაბრუნებული განკურნებული პაციენტები. მისი სამშობლოში მოწევა ინტენსიურად განიხილებოდა რესპუბლიკის სახელმწიფო ელიტაში. თავად ბატონი ოთარი მზად იყო სამშობლოში დასაბრუნებლად. მიუხედავად იმისა, რომ იგი საფედერალო იმპერიის დედაქალაქში ყოველთვის ქართულ საქმეს ემსახურებოდა, მისი დიდი სურვილი იყო უშუალოდ თავისი ქვეყნისთვის მოეხმარა ნიჭი და უნარი. 1959 წელს ოთარ გუდუშავირი სამშობლოში დაბრუნდა და სათავეში ჩავიდა საქართველოს ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს ტრავმატოლოგისა და ორთოპედიის სამეცნიერო საბჭოს ინსტიტუტსა და თბილისის სახელმწიფო სამედიცინო ინსტიტუტში მისიონერი შექმნილ ტრავმატოლოგიის, ორთოპედიის და სამხედრო საბჭოს ქირურგიის კათედრაში. ბატონი ოთარის ხელმძღვანელობით ტრავმატოლოგიისა და ორთოპედიის სამეცნიერო საბჭოს ინსტიტუტი სრულად იქცა საკავშირო მასშტაბით ერთ-ერთ ყველაზე წამყვან დაწესებულებად, ხოლო თბილისი ახალ დიდ ცენტრად. მოსკოვის, ლენინგრადის, ხარკოვის, თბილისის ამ დიდ ცენტრებს შორის, რომლებიც საბჭოთა კავშირში პრაქტიკულად განსაზღვრავდნენ ტრავმატოლოგიისა და ორთოპედიის განვითარებას, თბილისი ნამდვილად დაასრულებდა უკანასკნელ როლს. ეს არ იყო მხოლოდ ბატონი ოთარის დიდი ავტორიტეტისა და სახელის განსაზღვრება,
მისი განმარებით არნახულა გამოდა ინსტიტუტის ოპერაციული აქტივობა და სამეცნიერო პროექტი პროექტის ხარის და ინეგან კურნალობის დაკვრის საყველა თანამედროვე მეთოდი. ჩამოყალიბდა სტრატეგიული მიმართულებები, რომლებშიც ქართველი ტრანსფორმატორული ორთოპედები პრიორიტეტულ შედეგებს აღწევდნენ. სამშობლოში ჩამოსვლის დღიდანვე ოთარ ბუდუშაურმა მასშტაბური საორგანიზაციო საქმიანობა გააჩაღა საქართველოში თანამედროვე ტრავმატოლოგიური ორთოპედიური სამსახურის შემსაგარებლად. ბატონი ოთარის ხელდასმით რეგიონებში ტრავმატოლოგიის სამსახურის ემბარგოდან იზოლირებოდნენ გამოცდილი ოპერაციული და კონსერვატიული მკურნალობის თანამედროვე მეთოდებს კარგად დაუფლებული სპეციალისტები, რომელთაც მინიჭებული ჰქონდათ დამოუკიდებლობის მაღალი ხარისხი, მაგრამ საქმიანობაში განგოეთროს ყოველთვის ჰქონდა დინები ცენტრის, კერძოდ კი ბატონი ოთარის დახმარებისა და კლინიკური თუ საორგანიზაციო პრობლემების გადაჭრაში. ეს იყო დემოკრატიული ცენტრალიზმის საუკეთესო გამოვლინება. ცენტრსა და პერიფერიას შორის მუდმივი უკავშირი და საერთო ეროვნული საქმის ერთად კეთები. ასეთივე იყო მიდგომა დედაქალაქის სხვადასხვა საავადმყოფოებში განთავსებული ტრანსფორმატორული ნაყოფიერების მიმართ. რეგულარულად იმართებოდა ინსტიტუტისა და საქართველოს ტრავმატოლოგ ორთოპედთა საზოგადოების გამსვლელი სესიები რეგიონებში, რომლების თავიანთი სამეცნიერო პრაქტიკული ღირებულები არაფრით ჩამოუვარდებოდნენ საერთაშორისო კონფერენციებს. ამაღლებდნენ რეგიონებში მილიონერი სპეციალისტების ავტორიტეტს და საშუალებას აძლევდნენ მთელ საქართველოში მომუშავე ექიმებს თავიანთი კლინიკური და სამეცნიერო საქმიანობის შედეგები წარადგინათ კოლეგებისათვის. 1994 წელს ოთარ ბუდუშაური აირჩიეს საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსად. ფიქრობ, ეს იყო არა მხოლოდ ქართველ მეცნიერთა ელიტის მხრიდან ბატონი ოთარის სამეცნიერო მიღწევათა აღიარება, არამედ ზოგადად ქართველი ხალხის პატრიოტიზმისა და მატერიალის გამოხატულებას. მეპატრიოს კიდევ ერთი მილიონი გადახვევა, მაგრამ ალბათ ცოტა ვინმეს თუ უხდებოდა ისე სიტყვა აკადემიკოსი, როგორც ბატონ ოთარს. მალე მოხდა მედიცინის, კერძოდ კი ტრავმატოლოგიისა და ორთოპედიის განვითარებაში ბატონი ოთარის ბატონის იურიდიული დადასტურებას. 1998 წელს მას მიენიჭა ლენინური პრემია კურნალობის კომპრესიული დისტრაქციული მეთოდის შექმნის და დანერგისთვის, 1984 წელს ტერმინის დაავადებათა და დაზიანებათა მკურნალობის ახალი მეთოდების დანერგისთვის საბჭოთა კავშირის სახელმწიფო პრემია. 70-იანი წლების შუა წლებიდან აკადემიკოსმა ოთარ ბუდუშაურმა საფუძველი ჩაუყარა ტრავმატოლოგიისა და ორთოპედიის კიდევ ერთ სრულად ახალ მიმართულებას. კორუნდული, ანუ ალუმინ ოქსიდ კერამიკის გამოყენებას ძვლებისა და საფუძვლების დაავადებათა და დაზიანებათა მკურნალობაში. ბატონი ოთარის პირველობა და პრიორიტეტი კორუნდული კერამიკის დანერგვაში უპირობოდ და უაპირატესად იყო აღიარებული მთელს რკინის ფარდის აკეთებას სამყაროში. ხოლო საერთაშორისო მასშტაბით იგი სამართლიანად ითვლებოდა ერთ-ერთ პიონერად. იმ დროს ევროპაში ჩამოყალიბდა ორთოპედთა დიდი ტრიუმვირატი, რომელსაც ყველაზე ადრეული და ყველაზე მნიშვნელოვანი კვლევები ჰქონდა ჩატარებული კერამიკის როგორც საიმპლანტაციო მასალის გამოყენებაში. პროფესორი გუტენი საფრანგეთში, პროფესორი ვინტერმაიერი გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკაში და აკადემიკოს ბუდუშაური საქართველოში. 1995-1995 წლებში მართლა გრანდიოზური მასშტაბის სამეცნიერო და კლინიკური კვლევები ჩატარდა აკადემიკოს ბუდუშაურის ხელმძღვანელობით, აწუხე საქართველოს ტრავმატოლოგიისა და ორთოპედიის სამეცნიერო პედაგოგიურ და კლინიკურ კლინიკურ ცენტრს გარდაქმნილ დაწესებულებასა და სხვადასხვა ლაბორატორიებში. ტარდებოდა უამრავი ექსპერიმენტი, სასმისი გამოჩნდა, კლინიკური აპრობაცია, იხვეწებოდა იმპლანტების კონსტრუქცია და დიზაინი, იწერებოდა ნოვატორული სამეცნიერო ნაშრომები. დღევანდელი გადასახედიდან გაკეთებული ანალიზი საშუალებას გვაძლევს დავასკვნოთ, რომ ბატონი ოთარის მრავალი იდეა, რომლების ტექნიკურად თუ ნეტნაკლებად რეალიზებული იყო კერამიკურ იმპლანტებში, ესაც შეადგენს თანამედროვე ენდოპროთეზირების ძირითად კონცეფციებს. მაგალითად, გამოყის მოსოს იმპლანტის ფიქსაციის პრინციპი, ჩაჭრის ანუ პრესტიჟის სახით. იმპლანტის ძვლის ქსოვილისგან მიქცეული ზედაპირის უსწორმასწორობა მაკრო და მიკროფორებში მრავალი ქსოვილის მოგვიანებითი ინტეგრაციისა და მეორადი ფიქსაციის მიზნით. ბარტაკის ძვლის თავის დამზოგავი ენდოპროთეზის კონსტრუქცია. ლულოვანი ძვლების მძლიანი და მოდულური ონკოპროთეზები. ტიტანის იმპლანტების დახარვა ალუმინ ოქსიდ კერამიკის პლაზმური დაფქვევის მიზნით. მეორადი ქსოვილოინტეგრაციისა და ქსოვილოვანი ატრიაციის მიზნით და ასე შემდეგ. სამწუხაროდ, გრანდიოზული და მართლაც ნოვატორული კვლევის პროექტი მუშაობა ვერ აისახა ისეთ საყოველთაო კლინიკურ ეფექტში, როგორიც ჰქონდა მაგალითად კომპრესიული დისტრაქციული ოსტეოსინთეზის. ამის ერთადერთი მიზეზი იყო საბჭოთა კავშირის უფრო მზარდი ჩამორჩენა და ძალზე დაბალი დონე მაღალი ტექნოლოგიების სფეროში.
ყველა სამედიცინო იმპლანტები უეშლად მიეკუთვნებიან ყველაზე მაღალტექნოლოგიურ პროდუქტებს, რომელთა შექმნა და ამზადებაზე ცივილიზებული სამყარო ხარჯავდა და ხარჯავს მილიარდობით დოლარს. აკადემიკოს ოთარ უდუშაურის, როგორც ქირურგისა და ნოვატორი მოაზროვნის შესაძლებლობები პრაქტიკულად უსაზღვრო იყო. ალბათ იმ დროს არის საბჭოთა კავშირსა და აღმოსავლეთ ევროპაში, რამაც მსოფლიოში ძნელად მოიძებნებოდა მისი მასშტაბისა და შესაძლებლობების ქირურგი ორთოპედი, მაგრამ მისი ფიქრისა და დავლის საგანს უნდა შეადგენდა ჩამორჩენა მაღალი ტექნოლოგიებისა და კლინიკის ტექნიკური აღჭურვილების სფეროში. სწორედ ამიტომ 80-იან წლებში მან საბჭოთა რეჟიმის პირობებში ერთგვარად შეფარულად წამოისხო კიდევ ერთი შორს მიმავალი პროექტი, რომლის მნიშვნელობას იმ პროექტის მონაწილე მისმა ახალგაზრდა მოსწავლემ მაშინ სრულად ვერ გაიგეს. აკრაკი ჩვენთვისაც ნათელი ადგილად შორს მწვერვალი იყო იგი. ეს იყო პროექტი ქართული ტრამატოლოგიური ორთოპედიური სკოლის დასავლეთის სამყაროში ინტეგრაციისა. ამ მიმართულებით პირველი ნაბიჯი გახდა კავშირის დამყარება და კონფერენცია გერმანიის ქალაქ აიზენბერგის საუნივერსიტეტო კლინიკაში. დიახ, ქალაქი აიზენბერგი გერმანიის დემოკრატიულ რესპუბლიკაში კინის ფარმის სახელით მდებარეობდა, მაგრამ იგი ყველაზე ახლოს იყო ევროპასთან. დრომდე გაცილებით უფრო მაღალ ტექნოლოგიურ საშუალებებს, ვიდრე საბჭოეთის პერიფერიული რესპუბლიკა. და არც ის დღე იყო შორს, როცა ბერლინის კედელი უნდა დანგრეულიყო და გერმანიის დემოკრატიული რესპუბლიკას ნამდვილ ევროპას დაბრუნებოდა. სწორედ აიზენბერგის კლინიკასთან კოოპერაციაში 80-იან წლების ბოლოს შესაძლებელი გახდა ბატონი ოთარისა და მისი მოწაფეების იდეების უფრო სრულყოფილი და მაღალტექნოლოგიური რეალიზება ტკივილის სახსრების ენდოპროთეზირებისა და ამ მიზნით კორუნჯული პერანგების გამოყენების სფეროში. საქართველოში ჩამოსვლის შემდეგ აკადემიკოს ოთარ უდუშაურის დიდ ოცნებას შეადგენდა თბილისში ევროპული ტიპისა და აღჭურვის პოლიპროფილური ტრანსცენტრის აშენება, რომლის ყველა სექტორს, ყველა თუნდაც ვისრო მიმართულებას ჩაიბარებდნენ ამოსწრილ და დასავლურ ორთოპედიურ კლინიკებში სტაჟირებული მისი მოწაფეები. ყველა ნაკლებ ინტეგრაციის მისეული გეგმის მეორე მნიშვნელოვან ნაწილს შეადგენდა დასავლეთისაკენ ახალგაზრდა კოლეგებისათვის ვიზის გაკარგვა, მისი განხორციელებაც დიდი აპროექტების ძალობით, რომ წარმატებით დაიწყო 80-იან წლების ბოლოს. ნაწილობრივ, სამწუხაროდ მხოლოდ ნაწილობრივ შეისრულა ბატონ-ბორტანმა ევროპულ ტრანსცენტრზე ოცნება. 1990 წელს ეროვნულმა ხელისუფლებამ, კერძოდ პრეზიდენტმა პიერ გამსახურდიამ, მას ცენტრისთვის გადასცა მეოთხე სამართლოს საავადმყოფოსთვის განკუთვნილი, შესაბამისად იმ დროისთვის ყველაზე უკეთ დაგეგმარებულ აშენებული ახალი ნაგებობა, რომლის ორგანიზება მოწყობითაც ბატონი ოთარი სიცოცხლის ბოლო წელს იყო დაკავებული იმ საბედისტრო დღემდე, რომლის გახსენებითაც ზაქრაშიევი გამოსულა. აკადემიკოს ოთარ უდუშაურის გარდაცვალებამ თქვეშ ნიადაგი განმოაცვალა ყველას, მის მოწაფეებს, აკლობებს, ეროვნულად მოაზროვნებარა ქართველს, მისმა სისმა და ანიცოდა მისი დიდი საქმეების შესახებ. საბედნიეროდ ბატონი ოთარის მიერ გაკარგული გზა მრავალი სექტორის მიუხედავად მაინც ვრცელდება. დღეს საქართველოს ტრავმატოლოგიასა და ორთოპედიას წარმართავენ სწორედ აკადემიკოს ოთარ უდუშაურის ბოლოსწინა და ბოლოთავების მოსწაფეები და მას ვახუნებს საზოგადოებას გურიგო დარაკეთებენ. ყოველ შემთხვევაში შესანიშნავი ქართველი მწერლის ვლადიმერ სიხარულიძის ერთი ბინარი უფრობის იდეისა არეკოს მეათე მოწმის როლში ნამდვილად არიან საერთაშორისო მართლაცაც. შემდეგ გამოსვლის ბოლოს თავს კიდევ ერთი მხატვრული შედარების უფლებას გვიცემ. როგორც ბატონი ოთარის დიდი თანამემამულის, გენიალური მწერლის ალექსანდრე კაზბეგის შემოქმედება არ არის ბოლომდე შესწავლილი და შეფასებული, ისე აკადემიკოს ოთარ უდუშაურის მამობაწარის მოითხოვს დასრულების შესწავლასა და შეფასება. ფიქრობ, ეს ახლო მომავლის საქმეა. წამს რაც დრო გავა, მით უფრო თვალსაჩინო გახდება მისი დიდი ბაზმი მედიცინის ფორმისა და ხალხის წინაშე. მანამდე კი მხოლოდ ერთი რამ შემიძლია თქვა, დიდება და თაყვანისცემა აკადემიკოს ოთარ უდუშაურის საქმესა და საქმეებს. Thank you.
ხოლეს გადმეცა მათი ჩვენი თავდომა ჩვენთანი თეოლოგები ისაბნი ეს პარტიული რაციონალობას გაშლია ბატონიოსთან სინაში ის რომ ბატონიოსთან გასაფორება ქართული მედიცინის განვითარებაში არის განუზომლად დიდი ამაზე რომელი არ არის საკმაოდ საკმაოდ ინფა სანაცივა იყო ფირმიშენება რას ორგანიზატორებმა შემოგთავაზეს ფარსდამდეს მოსალმობას მაგრამ ფაქტი ძალიან მძიმეც ბატონი როგორც არის ვაზი მედიცინაში და განსაკუთრებით ორთოპედიასა, ორთოპედისა და ტრავმატოლოგიის მიმართულებით არის ძალიან დიდი მისი ამ დარგში ბევრი სიახლე, ბევრი ინოვაცია იყო საფუძველი ძალიან ბევრი პაციენტის გადარჩენისა, ამ დარგის განვითარებისა. ამას განსხვავდება დაფამზასთან ყოველგვარი აღიარება საერთაშორისო საზოგადოების მხრიდანაც. ასევე გარდა იმისა, რომ ბატონებთან იყო დიდი მეცნიერი, იყო უნდო გულწრფელი და ძალიან დიდი ქირურგი, რომელმაც ძალიან ბევრი სიცოცხლე გადაარჩინა და მათი თაობები დღესაც ჩვენს გვერდით დაიარებია. ასევე ბატონი ოთარი იყო, არ იყო, ის არ დაკავებულდებოდა მხოლოდ თავისი პროფესიული წარმატებით, თავისი ღვაწლით მედიცინაში და მან დაისახა ამბიცია და სრულად წარმატებულა თავისი ცოდნა, რასაც ახალგაზრდებმა ძალიან ბევრი წარმატებული ექიმი სწორედ მათი ამერიკელი წარმოდგენა არის დამსახურება ბატონებთან ესე. ბატონებთან ასევე იყო სახელმწიფო და საზოგადო მოღვაწე, ის იყო უმაღლესი საბჭოს არაერთი მოწვევის დეპუტატი და საზოგადოებრივი და სახელმწიფო ზრუნვის კუთხითაც მას ძალიან დიდი დამსახურება აქვს. ის არის არაერთი პრემიის ლაურეატი და მთავარი დამსახურება და ის რომ მისი ცხოვრება თვითონ ჩვენთან განისათვის სამაგალითო, ალბათ ყველაზე დიდი მაგალითი სამწუხაროდ საკმაოდ ძალიან მძიმეა, მაგრამ ჩვენთვის ეს უხარელად საამაყოა, რომ ადამიანო ვერ აიტანა ერთი ქართველის ხელმოკული მეორე ქართველის დასრულებული სიცოცხლე და მან თავისი ცხოვრებაც აი ამ მძიმე განსაცდელის ჟამს დაასრულა და ის იყო ბოლომდე თანამოზიარე თავის ქვეყნისა, თავისი ერისა და თვითონ ქართველისა. მე ამაყივარ, რომ ვარ იმერიშვილი, რომლის ერთ-ერთი საამაყო წარმომადგენელი და თვითონ ჩვენთან განსაცდელი საამაყო იყო ბატონი ოთარ გუდიშაური. მე ძალიან მოხარული ვიქნები, თუკი საზოგადოება მეცნიერებათა აკადემია დააწესებს ბატონი ოთარის სახელობის პრემიას, ამაში პარლამენტის თანადგომა იქნება სრული. დიდი მადლობა. ბატონო პრეზიდენტო, ბატონო ვიცე-პრეზიდენტო, ბატონო დიმიტრი, ძვირფასი საზოგადოება.